თქვენ ხედავთ რომ უკიდურესად პოზიტიურად ხვდებიან არა მხოლოდ თავრობაში აქ არამედ ხალხის დონეზე სხვადასხვა აუდიტორიებთან ახალგაზრდობაში განსაკუთრებით საქართველოს აქვს ძალიან მყარი და ძალიან დადებითი რეპუტაცია. ამიტომ ჩვენ ამას კი არ უნდა ვებრძოლოთ, ეხლა ხუმრობით რომ ვთქვა, საქართველოს თავრობა სასაფუძვლო გამოაგზავნოს აქ დელეგაცია, იმიტომ რომ მოლდოვის თავრობა და ხალხი ისევე როგორც უკრაინის თავრობა და ხალხი სადაც ასე ვიყავი ამას წინათ, სხვა ქვეყნების თავრობა ხალხი ჩვენ გარშემო ისევ სიცრუეში აგზელებს ცხოვრებას. ისევ გონიათ, რომ საქართველოს სააკაშვილის თავრობის დროს იყო ძალიან წარმატებული და ძალიან პოზიტიური ქვეყანა. და მათთვის მისაბაძი მაგალითი. სასწრაფო დელეგაცია გამოსაგზავნი ამ სიცრუის ამოსაფრქვევად. ეს ხუმრობი და სიმართლე თუ თქვა ვილაპარაკებთ, საქართველოს რეპუტაციის უნდა გაფრთხილება და არა გალანძღვა და არა მიწასთან გასწორება უნდა გაზდა კიდე გაუმჯობესება და საქართველოს შეინარჩუნებს თავის ლიდერის პოზიციებს მინიმუმ ამ პოსტსაბჭოთა სივრცეში.